ეკონომიკა დუხს, თუმცა ვისიან როგორ აისახა ის ჯერ კიდევ გაუგებარია. უმუშევრობის მზარდი სტატისტიკის და გაღრიბებული მოსახლეობის ფონზე ქართული ოცნება თავის ქებას არ წყვეტს. მილიონერი დეპუტატების განცხადებების პარალელურად კი ცხოვრება უფრო და უფრო რთულდება. ბათუმის ქუჩებში შემთხვევით ჩარჩევის პრინციპით გამოკითხულთა 90% ამბობს, რომ ბოლო ერთ წელში მათი ეკონომიკური მდგომარეობა მხოლოდ გაუარესდა. ვიღაც აგებს და ვიღაც იგებს კიდეც, ვიღაც კარგავს სამსახურს და ვიღაც პოულობს, ვინ ნულიდან იწყებს და ვინ კიდევ სტაბილურად ცხოვრობს. და მაინც ყველა ამ კატეგორიაში ისეთი ადამიანები ჭარბობენ, რომლებიც თამამად ამბობენ, რომ მათი ცხოვრების დონე ბოლო ერთ წელში გაუარესდა. ვისაც გაუნჯობესებული გონია, ია ცხოვრი ასე ახლა ხალხი ცხოვრობს. ვისთვის როგორა? აი, პირადად თქვენთვის? მე პენსიონერი ვარ. ყოფნით პენსია. პენსია როგორ მეყოფა? გაჩერებული, არც გაუმჯობესდა და არც გაუარესდა. გაჩერებული არის, ერთმანეთს ჭამენ, ხალხის დროს მეხედვენ, არ ვიცი და რა იქნება, არ ვიცი. რას ხედავს შენ გაუმჯობესებას? ვინ ხედავს გაუმჯობესებას? უკან და უკან. ან რა ნაწილში ყველაზე მეტად? ყველანაირ, ყველა სფეროში გაუარესებულია ხალხი გარბის ქვეყნიდან. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ვატყობ, მაგრამ იმედიმა გამოსწორდება. რა არის დღეს ყველაზე დიდი პრობლემა? პრობლემა ვარ ხედა, ყველაფერი პრობლემა არის. რა რა პრობლემა იმით ყარი. ან ცხოვრების დონის გაუმჯობესებას რა აფერხებს დღეს ქვეყანაში? რა ვიცი. ომი როა იაფერხებს ცხოვრებას ახლა პირველ რიგში. არც იქეთ, არც აქეთ, ერთი სიტყვით რა. ცვლილება არაფერი არ გვაქვს ეჯერობით. უკეთ. გვიყურობენ და აგია და ახლა რუსებმა დაგვიყრენ, მე უკრაინელებმა, თურქებმა ხომ დაგვიყრენ და ძალიან ჩვენ ადგილი არ იქნება საქართველოს. რატომ გაჭირდა ცხოვრება კიდევ უფრო ბოლო ერთ წელში? ამას ადამიანები რამდენიმე ფაქტორით ხსნიან და მაინც ყველაზე მტკივნეული საზოგადოებისთვის უმუშევრობაა. ჩვენთვის არაფერი არ შეცვლილა ეს. როგორც რა არის ყველაზე დიდი პრობლემა მაინც გამოწვევა? სამუშაო ადგილები. დასახმება. კი ბატონო. უმუშევრობა ძალიან არის ყველაზე დიდი პრობლემა, ნამდვილად უმუშევრობა. და ყველა ცდილობს საზოგადოებაზე წავიდეს და იქედან რაღაცა არჩინოს მათი ოჯახი. ყველა სხვა არ აქვს იმის უნარი, რომ ივაჭროს, რაღაცა ფიზიკურად დაიტვირთოს, მშენებლობაზე იმუშაოს. აი, ესაა ყველაზე დიდი პრობლემა უმუშევრობა საქართველოში. ბარესი გახდა შვილო, რა არის ახლა კაი. ხალხს კიდეაც არ ავაჭრებენ, ხელფასიც დაბალია, ჯერ სამსახური ახალგაზრდა გოგო მყავს და ვერ მუშაობს ვერცად. სამსახური არა. სამუშაო ადგილები და ფასები რა თქმა უნდა. თუ ჩვენს მიერ ჩატარებული გამოკითხვით ვიმსჯელებთ ცხოვრება ბოლო ერთ წელში იმათაც გაურთულდათ, ვისაც საარსებოდ ასე თუ ისე შემოსავალი გასულ წლებშიც ჰქონდა და მიმდინარე წელსაც. ისინი გაძვირებულ ცხოვრებაზე საუბრობენ. ამბობენ, რომ ქვეყანაში იშვიათი გამონაკლისების გარდა ადეკვატური პენსია და ხელფასი არავის აქვს. გაუმჯობესდა და გაუარესებისკენ მიდივართ უფრო და უფრო. აი, სად ჩანს ყველაზე მეტად მწვავეთ პრობლემა? სად არ ჩანს? ტრანსპორტი გინდა და გაძვირდა, პროდუქტი გინდა და გაძვირდა, ყველგან, ყველაფერი. სიძვირია. ხო და დაბალი საარაკვი, ანაზღაურებები. ყველაფერი გაძვირებულია, ვერაფერს ვერ ყიდულობთ. ხალხი მშიერია, ბევრი ვნახე, იგერ ბომბუკერებში არიან ჩამძრვალე. უკანო განმეძებს ბაბუ. რატომ სად ჩანს, რაში აისახე? ასეში. ჟერენამდან ძალიან გაკვირებული ვარ როგორც ემიგრანტი. ეხლა ჩამოვედი რამდენიმე თვეა და ასეთი სიძვირე რაცაა ბათუმში არც ერთ ქვეყანაში არ არის. ვაპირებ უკან წასვლას, ვერ ვიცხოვრებ ვერანაირად და ძალიან გულიმწყდება რომ ოჯახიდან მივდივარ. რაფერცი ხო ისე არის? როგორი იყო თქვენთვის? ჩემთვის რაფერცი ხო ისე, რა ვიცი. არა, კარგა, კარგად არა, ნეთ. ნრავიცა. რატომ გაძვირებდა ყველა? ყველაფერი გაძვირდა ედა თავისთავად. გამოკითხული 50-მდე საქართველოს მოქალაქისგან მხოლოდ რამდენიმე აღნიშნა, რომ 2022 წელს მისი ოჯახის ეკონომიკური მდგომარეობა პოზიტიურისკენ შეიცვალა. აჩნია ვისთვის? ჩემთვის გაუმჯობესდა. აი, რამ განაპირობა? რა ვიცი, საქმიანობა და მოძრაობა, რა ვიცი, ვაჭრობა. გაუმჯობესდა ფიქრი. რამ განაპირობა? სამსახურმა. არ გაუმჯობესდა, ისე ვისია, მაგრამ უკმაყოფილო არ ვარ. ყველაფერს რომობ, მუშაობ, ხელს გააქანებ, იმუშავებ, გეკნება. არ იმუშავებ, შენ ჩემთვის ვერ იმუშავებ და ჩემთვის გაუმჯობესდა.
რამ განაპირობა? შვილებმა. სხვა არ მუშაობ და საქმდნენ. რა თქმა უნდა. შემოსავალი გაიზარდა თუ რამ კონკრეტულად? კი. ხელისუფლება ამბობს, რომ ინვესტიციები მზარდია, სამუშაო ადგილები იქმნება, ხელფასები იზრდება, ბიზნესი ვითარდება, კორუფცია არ არის. თუმცა რატომღაც უკეთესი ცხოვრება უბრალო ადამიანებისთვის მაინც არადა არ იწყება.